არ დავიღლები. არავის კონდეს ამის იმედი. მე ვარ ჯარისკაცი, რომელიც მიდის წინ, რამდენიც შეუძლია და შემდეგ განაგზობს გზას, რამდენიც საჭიროა. ბიბლი იმდენს, რამდენიც საჭიროა სრული გამარჯვებისთვის. იმისთვის, რომ უკრაინა სრულად გავათავისუფლო კორუფციული სიბინძურისგან. სიბინძურისგან, რომელიც მდიდრდება ჩვენი ჯარისკაცების სისხლით და მაიდნის მსხვერპლით. კორუმპირებულმა ძალამ უკრაინულ რევოლუციის იდეას უხალატა და მისი ერთადერთი მოტივაცია გამდიდრება. საკუთარი კლანის გაძლიერება და უკრაინის საბოლოო გაძარცვა. ვერ მოესწრებით. უკრაინაში არის ბევრი ახალი, ენერგიული, სუფთა ხალხი, რომელიც არ არის დაკავშირებული ამ სიბინძურესთან, რომელიც ყველაფერს ამოხრუჭებს. ჩვენ აუცილებლად გავერთიანდებით და აუცილებლად დავასრულებთ ამ ბრძოლას უკრაინის სრულ გამარჯვებამდე. ოდესელებისთვის, უკრაინის სხვა დანარჩენი მაცხოვრებლებისთვის. ბრძოლა გრძელდება და ჩვენ ამ ბრძოლაში აუცილებლად გავიმარჯვებთ. მაშასე სააკაშვილი გადადგა მას მერე, რაც ის უკრაინის ოფიციალურ თანამდებობაზე აღარ იქნება, ანუ ზუსტად